მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მევუბრალოთ. შევთანხმდით თემებში მე დღეს გადავიღებ Delicious Dream Language Soccer 2026 გამოვიდა განახლება, შეიცვალა გრაფიკები, დაემატა სტადიონები, მაგრამ სამწუხაროდ ფასერის და ამაზე მაღალ ტევადობიან სტადიონი აღარ არსებობს. სამწუხაროდ არ დავედო. ამდენი ქონე თულა შევაკავ. მაგრამ თულა არ შემოგროვებია, რადგან ამ განახლებაზე გამოვიდა ნეიმარი, რომელიც მე ძალიან მსურს 80-იანია, მაგრამ რა თქმა უნდა გავაძლიერებ და max level-ზე ვერა, მაგრამ მაღალ დონეზე დავიყვან, ასე რომ ჩვენი მიზანია დავაგდოთ ნეიმარი. შესაბამისად ჩვენი ვიდეოში ნაშრიც იქნება რომ აი ამ პაკებიდან დავაგდოთ ნეიმარი. ლეგენდარის შანსი 40% არის, თუმცა რამდენჯერაც გავხსნათ, იმდენჯერ ლეგენდარი დამიგდო 2-დან მაინც, ასე რომ შანსები არის რომ დავაგდო ნეიმარი. ეხლა კი დავიწყოთ. ამ ეპიზოდში 20,000-მდე ჩამოვალ, სულ 40,000 მაქვს, ნუ რა გამიკლია. ხო, 20,000-მდე ჩამოვალ, ხოლო მომდევნო 20,000 თუ ნეიმარი ვერ დავაგდე, გავაგრძელებ მეორე ეპიზოდში. ეხლა კი დავიწყოთ გახსნა. ჩვენი ვიდეოს პირველი გახსნა. პირველი, ნუ ეს არის დეპაული და მოვოგო აქტივდება ჩვენ. ლეგენდარი და კარგი იქნებოდა, მაგრამ არ აუშავს. დავაძლოთ გახსნა, მეორე ვინ იქნება, ვინები ამოვლენ. გვარდიოლა და მაკტომინეი. ორივე ლეგენდარი ამოვიდა მშვენიერი, თუმცა ცველებიც კარგი მყავს და ნახევარ დაწვას შესანიშნავია. კარგით, დავაგრძელოთ. იმედია ნეიმარს დავაგრძელოთ, იმიტომ რომ ნეიმარი ძალიან მინდა. ნუ აქ საშინელია ფეხბურთელები მივიდა, არც ერთი არ მჭირდება რა თქმა უნდა. გადავიდეთ. შემდეგი ბარკლეი და კანკეზი. ნუ არც ერთი არ მჭირდება. ხო, ლეგენდარებს ჯერჯერობით აღარ აგდებს იმ ორი შემდეგ. მედი ახლა დააგდებს. ბუკაიო საკა და პავლო დებალა. სიმართლე გითხრათ, ორივე მყავდა, დებალა გავყიდე, საკა. როგორც მახსოვს მყავდა, მაგრამ გავყიდე, არ მახსოვს. მაგრამ მოდი არ ვიყიდი, არ მინდა. მაგრამ ძალიან კარგი ფეხბურთელები ამომიგდო, მე მაინც ასე ვიტყოდი. გადავიდეთ. გვიდა ნეიმარი. მაგრამ ვიყიდოთ ნეიმარი. მანგოლო, კანტე და ფაგიოლი. არც ერთი არ მჭირდება. მაგრამ ლეგენდარს ვაგდებ, ძალიან კარგია, რადგან ნეიმარისთვის მაინც ნეიმარი ხო ლეგენდა, ანუ ლეგენდის პაკში. ასე რომ ლეგენდები მაგის გამოშვება დააგდო საირემერი, მაფეო, მაგრამ არაფერი საინტერესო. 5,000 დავხარჯეთ. სიმა, რომელიც არ მჭირდება და კარლოს, რომელიც ეხი ამყავს კარში ალისონის კამზე, გვერდზე, მამარდაშვილი მაგის ლეველზე, კურტუა და ნუ არ ვიცი. რა თვითა ეგ მეკარე. დავაგრძელოთ. ისკო კარგია და ჩიკი. ხო. ორივე კარგი ფეხბურთელია, მათ მკითხავთ, მაგრამ ასეთი არ მჭირდება, იმიტომ დელოსოში მაგათ პოზიციებზე უფრო კარგი ფეხბურთელები მყავს. გავაგრძელოთ. ბერისა და მენდეში. მე თუ მკითხავთ, მენდეში საყიდელია. მაგრამ ვინ არის გასაყიდელი? ეგ არის საქმე. კარგი, აი აქედან ჯობია ვნახო. ესე იგი. ვინ გავყო მამა და max level-ზეა. ხო, საფოთოს არ ვყიდი, რადგან ქართველია და მაგის გამო. კარსე ამერიკელი ქართველია თუ არ ვწდები, მაგრამ მაინც არ გავყიდი. მარკინიოსი, ნაილენდ, ხო, ეს მეკარე რატომ ყავს არ ვიცი. ასე რომ ამ მეკარეს გავყიდი. და დანარჩენები, ხო, ოსიმენი ორჯერ ვნახე, თუ არა, თავშტაბაფრთხო. კარგი. კი ბატონო, დანარჩენები მყავდეს, რაფინია, მარკინიოს, ხო, დანარჩენები მყავდეს. და ვიყიდოთ მენდეში, რადგან მენდეში ძალიან მომწონს რეალობაშიც და მედია დელოსშიც კარგია და შესანიშნავია. რეალ მადრიდის კლუბში ახალი მარცხენა დაცვა, რომელიც შეტევაშიც თამაშობს რეალობაში. ნუნუ მენდეში კლუბში. კარგი. გადავიდეთ. გახსნაზე დაგვრჩა 30,000, 31,000. ხო, ჩვენი მიზანი, მაინც მთავარი მიზანი არის ნეიმარი აქ დავაგდეთ ორბანი და დებალა ერთხელ ამომიგდო და ორჯერად არ ვიცი, გადავიდეთ შემდეგზე.
ხო, ნეიმარი გვინდა ტიელემენსი, ხო. კარგი, საზო ბევრ ლეგენდას აგდებს. და იმედი მაქვს, რომ ერთი ნეიმარზეც იქნება გავარდის. ხო, ანუ ამდენი ვიშრომე. და ქოინებს ვხარჯავ ერთი ფეხბურთელის გამო, ნეიმარის გამო, და ნეიმარი მიყვარს რა, კარგი ფეხბურთელია. რეტე გუი, რომელიც ასევე ლეგენდარი ქარდია და პავარდი ბოდიში. ნუ ასეთი არ მჭირდება, მოდი. გავაუქმ და გადავალჩინე გახსნაზე. კარგით. ბენდარეკი და ტოპ 10. კარგით, გადავიდეთ. ხო, რაღაც შეიცვალა. თუ არა არაფერი. კარგით. ვარგასი და რეილი. ნეიმარი ჯერჯერობით არ ამოდის. სამწუხაროდ. სონი მაღალიანი იყო, მაღალი რეიტინგიანი. გონი დაადაბლეს. არდა ყიდვა მინდოდა წინაზე. სამ განახლება გამოვიდოდა, მაგრამ კიდე კაი არ ვიყიდე. კარგი შემდეგი. ხო, არ მჭირდება. ხო, დაიმოდებს ფული მაქვს არა. ვეცდებს გაქვს. ხო, ცოტა რჩება ფული 20,000-მდე. რამოდენიმე გახსნა. არაუ ხო, მაგრამ არ მდა. ხო, ცოტა რჩება 20,000-მდე ფული 6,500. დანარჩენს მეორე ეპიზოდში გავაგრძელებ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ნეიმარს მალე დავაგრებ კაისედო და ლალა. არც ერთი არ მჭირდება ნახვამდის. ხო, ბევრი ამბობს ნეიმარი არ არის გამოსულიო, მაგრამ ვიდეოები ვნახე, სადაც ნეიმარი დააგდეს დომინიკ სობოსლაი. მაგრამ არ მდა. ხო, ბევრი ვიდეო ვნახე, სადაც დააგდეს ნეიმარი, რომელიც მსურს ძალიან. გადავიდეთ შემდეგზე. კარლოსი, ეს რობერტო კარლოსი ყოფილიყო, კარგი იქნებოდა. კარლოსი და კარტერი ვიკერსი, ნუ არ მჭირდება ასეთი. კარგით, ფული ძალიან ცოტა გვქონდა. ანუ ამდენი ვიშრომი. და უბრალოდ ერთი ფეხბურთელის გამო ამდენივე დახარჯვა მიწევს. 45,000 მაქსიმუმი 47. აქ ორივე ლეგენდარი დააგდო, გრიმალდო და კუნდე. საინტერესო, არც ერთი არ. ბევრი ბარსას ფეხბურთელი ამოდის და იქნებ გავარდეს ნეიმარიც. კარგით. ხო, ესეც რასაც უზა მეგობრებო. რა თქმა უნდა. დონარუმა, მაგრამ ვინ გაიყიდოს? აი ხა ეგ უნდა ვიფიქრო, ვინ უნდა გაიყიდოს დონარუმას მაგათ. თან დაბრუნება შემიძლია? დონარუმი. ერთი და არ მინდა. არ მინდა. კარგით. ვინ შეიძლება გაიყიდოს? ვინ შეიძლება? მარკინიოსზე ვფიქრობ. იმიტომ 83-იანია. ფოდენი, დემბელე, რაფინია ბარ. ტურამი გავყიდოთ მოდი. დარგვიდა ტურამი. და ვიყიდოთ ჯანლუიჯი დონარუმა, რომელსაც გავაძლიერებ და იფრენს დარწმუნებული ვარ. კლუბში მეორე ახალი ფეხბურთელი დღევანდელ ვიდეოში ეს არის ჯანლუიჯი დონარუმა. პირველი ნუმენდეში. იბატონო. აი ეს. გადავიდეთ გასას. გონი ორი გასნა დაგვრჩა. დანარჩენი მეორე ვიდეოში. პედრი 45-იანი პედრი. მესამე ახალი ფეხბურთელი ჩვენ გუნდში 45-იანი პედრი. მე ახლა ვფიქრობ, რადგან ნუნუ მენდეში ვიყიდე. ლაპორტე უნდა გაიყიდოს. ვიდეოთ ლაპორტე. ხო, პედრი ყავდა. მაგრამ იყო 84-იანი. როგორც თუ არ ვწდები, ეხლა ეს 85. ასე რომ არ ვიტყოდი უარს. პედრი მესამე ფეხბურთელი ჩვენს გუნდში, ძალიან კარგი. პედრიც ნუ
მთელი ბარსას კლანი შემოვიყვანეთ ეხლა ჩვენ გუნდში, ნუ ბევრი ბარსას ფეხბურთელი მიყავს. რეალ მადრიდის კლუბში. ესაა ცოტა გასაგვი. კარგით, 85-იანი პედრიც და სუდის. და ხო, 18500 დაგვრჩა მეორე ეპიზოდისთვის. გასახსნელი, სანამ 18500-დან დავიწყებ გახსნას და ნეიმარს დაგდებას. მოდი ვითამაშოთ ერთი ხელი და გავტესტოთ. ჩვენი ფეხბურთელები ეხლა აქ best team-ში დამიყენა კარში და მენდეში და პედრი, მაგრამ არ დამიყენა ჯანლუიჯი დონარუმა. აქ მოდი ფეხბურთელებს გავაძლიერებ. გამეძლიერა რაფინიამ, შვენიერიამ. კიდე ამას ვერ ვიყენებთ, კარგი. ნახოთ ეხლა ეს რაც გავიძლიერებს სალაჰი და დიაგო ჟოტა სამწუხაროდ 82-ზე იყო. სალაჰი 80, კარგია. კარგი, შემდეგი ბელინგემი და როდრი. კარგია ესეც. როდრი 88-ზე, შვენიერია. შემდეგი ეს მეკარეს აძლევს თორე კი ბატონო. კურტუა გამეძლიერა 87-მდე. კი, კარგია. მეორე ფეხბურთელი გავაძლიერეთ მგონი ამ ვიდეოში გარდა იმისა, რომ ნეიმარი ატავთ. და ჯანლუიჯი დონარუმა 86-ზე. გთხოვ. აბა რა, ჯანლუიჯი 86-ზე გაიწურა. ხო, ძირითადში დამიყედა ბელინგემი, დებრუინი, ვალვერდე, როდრი, მენდეში. ხო, პედრის დებრუინი. კი ბატონო. აი ესე. შემდეგ, ნუნუ მენდეში საძირითადშია და კარში ჩავსვამ, ასე რომ ვთქვათ. ახალ მეკარეს. ეს არის ჯანლუიჯი დონარუმა. ეხლა გავაგრძელოთ თამაში. ეს არის Global Chat Cup-ის თამაში. მატჩი. მგონი აქ ჯგუფიდან გავედი, ხო კი? რაუნდ მეორეში ვარ. ნახოთ როგორ ვითამაშებთ მეტოქია ბურთით. ნახოთ მეტოქე რა შემოგთავაზებს, ხო? ეს სეზონს თვითონ ცუდად დავიწყე, იმიტომ რომ დივიზიონში 2-დან 2 ფრე მქონდა პირველი, მე 15 ადგილზე ვიყავი, ახლა მე 4-ზე ამოვედი და მედი მაქვს რომ ჯგუფის პირველ ადგილს დავამთავრებ. აქ მეკარემ პირველი დარტყმა მომიხსნა სამწუხაროდ. კარგით. ვირჯილი ნუნუ მენდეში. ნახოთ მენდეში ასწავს, მენდეში დაიძრა. ნუნუ მენდეში წაგცეს, თუმცა სისწრაფე ნორმალურია მცველის ხარჯზე. მშვენიერი. აბა ნახოთ მეტოქე თუ დაგვირწყამს კარში და მამრდაშოს აღარ იყო. დონარუმას თუ გავტესტავთ. კარგით. მილიტაო, როდრი, პედრი. პედრის პასი მშვენიერი იყო. პაპეზე პასი აღარ გადის სამწუხაროდ, აქ პირველი გოლი გავიდა. რაუნდ მეორეში ბეტისმა გაიტანა, ვალენსიის წინააღმდეგ როლს ვხედავთ. ჯეიმსი. მავიდი, ფრთხილად. ჩაწოდება დარტყმა გადავრჩით. კარგით. ხო, ეხლა მე აქ ტყულა რო არ მოგაწყინოთ. პირველ ტაიმის შემდეგ შევწყო ვიდეოს. პირველ ტაიმის შემდეგ შემოგეხმიანებით. კარგით. დაგემუნდებით პირველ ტაიმის შემდეგ. სანამ პირველ ტაიმი დამთავრდება, აქვე კილიან მბაპეთი გავიტანე. კარგი გოლი კუთხედან 33 წუთზე, აი აქედან რეალ მადრიდი წინ გადის 33 წუთზე. 2-0 ჯუდ ბელინგემის ულამაზესი გოლი, რომელსაც ნახავთ. აი ესეთი გოლი. კი ბატონო. 3-0 და რობერტ ლევანდოვსკის ულამაზესი გასროლა, რომელსაც ნახავთ. აი ესეთი გასროლა. საჯარი მოს გარდანა თქმა უნდა. ულამაზესი გოლი. 4-0 პედრის დებიუტანტის ულამაზესი გასროლა. კი ბატონო, დებიუტანტის გოლი.
მატჩი სასრულდა, მეც დაგემშვიდობებით აბა ჰე, აბა ჰო.